ახალი დღე ძალიან საინტერესო თემით გრძელდება საბჭოთა კავშირი. რა შედეგები მოგვიტანა ამ ყველაფერმა? კი ბატონო, ირიბად არა პირდაპირ მნიშვნელობით, შეგეშინდება ჩვენ საბჭოთა კავშირში უნდა გადავინაცვლოთ, რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობთ. ბევრს ლაპარაკობთ იმ საშინელ შედეგებზე, რომელიც მოგვიტანა საბჭოთა კავშირმა. გამოდმებით ვიმეორებთ, რომ თავი უნდა დავახციოთ მას, წარსულის აჩრდილებს, მაგრამ საინტერესოა, შესაძლებელია თუ არა საბჭოთა კავშირის აჩრდილებისგან თავის დაღწევა, იმ შემთხვევაში თუ კი მას საფუძვლიანად არ გამოვიკვლევთ. ახლა ჩვენ ვისაუბრებთ დავით ჯიშკარიანთან და ირაკლი ხვადაგიანთან ერთად, რომლებიც არიან საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის დამფუძნებლები და ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. მოგესალმებით. 16-18 ნოემბერს საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია აცხადებს ღია კურსს დამწყები მკვლევარებისთვის. აი ამ აღნიშნულ კურსზე ვისაუბრებთ და ასევე წითელ წარსულზე ჩვენს სტუმრებთან ერთად. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. პირველ რიგში მოდით დავიწყოთ ღია კურსით, რომელიც თქვენ მოამზადეთ. მოდით გითხარით, რას თავაზობს კურსი კონკრეტულად დამწყებ მკვლევარებს? ხო, ეს არის ოფიციალური კურსი, თუმცა არც პირველად არ იმართება, ბოლო წლების განმავლობაში ორგანიზაციამ გადაწყვიტა, რომ უკვე დადგა დრო რაღაც ეტაპზე ახალ თაობას კვლევრების და დაინტერესებული ადამიანების გაუზიაროს ის გამოცდილება, რაც წლების განმავლობაში დააგროვა და სცადოს ის, რომ ამ ახალმა, ასე ვთქვათ, ადამიანებმა და დამწყებმა მკვლევრებმა არ დაკარგონ იმდენი დრო და ენერგია იმ ელემენტარული, ასე ვთქვათ, უნარების და ინფორმაციის მოძიებაში და გათავისებაში, რაც ჩვენ მოგვიწია, როდესაც ჩვენ დავიწყეთ 2010-ში, თითქმის არაფერი ხელშემწყობი არ იყო ამ მიმართულებით კვლევის და საქმიანობის. ანუ აქ იგულისხმება, რომ ელემენტარული საბაზისო ინფორმაცია გქონდეთ მათ, თუ რას წარმოადგენს საქართველოს საარქივო სივრცე, რა ქსელები არსებობს, ასე ვთქვათ, რა ტიპის არქივო დაწესებულებები, რა დოკუმენტაციას ინახავს, როგორი არის ამ დოკუმენტაციის წვდომა, რა პრობლემებთან არის ეს დაკავშირებული და გამოწვევებთან და რა არის არქივი როგორც ასეთი, ანუ საისტორიო წყაროების საცავი, იმიტომ რომ როგორც წესი, ასე ვთქვათ, საშუალო სტატისტიკურ მოქალაქეს არქივი გონია რაღაც მითიური ორგანიზაცია, სადაც ყველაფერი არის, სადაც მიდიხარ და ამბობ, რომ აი ეს მინდა და მე ეს ინფორმაცია მოდის, რაც ხო, ეს რაღაც შავი ყუთივით, ანუ რომელიდანაც რაღაც სიგნალები გამოდის და შიგნით არავინ არ იცის რა ხდება. სიამოვნებაში ესე არ არის, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ასე ვთქვათ, დამწყები ისტორიკოსი იქნება, ეს მკვლევარი თუ ჟურნალისტი, უბრალოდ მოქალაქე, რომელსაც რაღაც დიდი ისტორიული თემები არ აინტერესებს, კონკრეტულად თავისი ოჯახის კვალის აღმოჩენა უნდა თუნდაც. აქედან იწყება პირველი იმპულსები, მაგალითად ისტორიის შესწავლის, უბრალოდ არ დაიბნეს, არ დაიკარგოს და მეორედ გახედვა მოუნდეს ამ საარქივო სივრცისკენ. ეს არის გამოწვევა და მიზანი, რომელსაც ეს კურსი ემსახურება. ანუ ყველაფერი რომ ხელის გაწვდაზე გქონდეს დამწყებ მკვლევარს ამას ასწავლეთ, ანუ ამ უნარებს. ესე ვერ აქნება, უბრალოდ რომ იცოდეს სად მიდის და რას აკეთებს, ანუ ამ ამოცანაზე ორიენტირებული პირველ რიგში. და ეს არის უფრო მკვლევრის პერსპექტივიდან, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენს მსმენელებს ვცდილობთ გადავცეთ ეს ცოდნა და უნარები, რომ მან როგორც მოქალაქემ, როგორც მკვლევარმა, როგორ უნდა იმუშაოს, რას უნდა მიაქციოს ყურადღება, სად იმალება ის ინფორმაცია, რაც შეიძლება მას აინტერესებდეს. ოღონდ ეს არის ერთი პირველი ძირითადი მიმართულება, რაც ფიქსირებულ დოკუმენტურ წყაროებს ეხება. თუმცა კურსის განმავლობაში არის ორი სხვა თემატური ლექცია, ერთი მათგანი ეხება ზეპირი მეხსიერების მნიშვნელობას, რამდენადაც სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება და სახელმწიფო ამ მხრივ მოიკოჭლებს, განსხვავებით სხვა წარმატებული დასავლური ან არა მხოლოდ დასავლური საზოგადოებიდან, რომელსაც ესმის წარსულის მნიშვნელობა და წარსულის კომპლექსური შესწავლის და გააზრების, აქ ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა ზეპირი მეხსიერების ფიქსაციას ადამიანების, რომლებიც ისტორიული პროცესების მონაწილეები, თვითმკვლელები იყვნენ, ან არ არის აუცილებელი რაღაც ფუნდამენტური გადაწყვეტილების მიღების პროცესში ყოფილიყვნენ ეს ადამიანები ჩართული. უფრო მეტიც თანამედროვე ტენდენცია არის, რომ ეს ისტორიული პროცესები დავინახოთ ჩვეულებრივი უბრალო ადამიანის თვალით.
თვალით და განცდით და პერსპექტივით. ამიტომ როგორ უნდა ვიმუშაოთ ეპოქის მოწმეებზე, შეიძლება ასე ითქვას, მათ იდენტიფიცირებაზე, როგორ ჩავწეროთ ზეპირი ისტორია, რა მეთოდოლოგია არსებობს, რა არის ფილოსოფია ზოგადად ზეპირი ისტორიების, ამაზეც არის კურსში საუბარი და შემდეგ უკვე ბოლო ნაწილი არის საზოგადოებრივი არქივის კონცეფცია, რაც გულისხმობს ზუსტად ალტერნატიული წყაროების შეგროვებას და ალტერნატიული ახალი არქივის შექმნას. თითოეულ ოჯახში დევს ის დოკუმენტები, რომელიც ჯერჯერობით არ არის ოფიციალური არქივის ნაწილი, ეს არის პირადი დოკუმენტები, თქვათ ფოტოდოკუმენტები, ზეპირი მეხსიერებაც ამ, ასე ვთქვათ, ჩარჩოში შეიძლება განვიხილოთ, რომელიც გონია ერთ შეხედვით ეს არის ჩვენი უშუალოდ რაღაცა საოჯახო მეხსიერების ნაწილი, მაგრამ სინამდვილეში უკვე ეს არის მე-19 საუკუნის ცოცხალი გლობალურ კონტექსტში შეგვიძლია რომ ისტორია, რომელსაც ჭირდება შესწავლა, შეგროვება და ასე ვთქვათ, შემოტანა ანალიზისთვის სამეცნიერო. არის შემთხვევები, როცა რომანტიზება ხდება ამ პერიოდის, ხო, დღემდე ხდება ესე. აქვს ზოგ ადამიანს მსგავსი წარმოდგენა. აი, რამდენად მნიშვნელოვანი და საჭიროა ის, რომ ზუსტი კვლევა არსებობდეს და ბევრ ადამიანს მიუწვდებოდეს ხელი ამ ყველაფერთან და იყოს თუნდაც საზოგადოებისთვის მაქსიმალურად ცნობილი ყველა დეტალი. უდიდესი არქივია, ხო, მართლაც ძალიან დიდ მასალას მოიცავს. ხო, ანუ კვლევა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის, რასაც სოულები აკეთებს ამ შემთხვევაში, რასაც ირაკლი მისაუბრა, ეს არის ემპირიული ინფორმაციის შეგროვება. ევროპის სამეცნიერო წრემა ეს ემპირიული მუშაობა არ არის გამიჯნული კვლევისგან, იმიტომ რომ ეს ორივე მიმდინარეობს პარალელურად. ჩვენ შემთხვევაში ჩვენი პრობლემა ზუსტად ის არის, რომ ნაკლები ფინანსური რესურსის პრობლემები არქივში, ოფიციალურ არქივებში არსებული პრობლემების გამო ჩვენ გვიწევს პრიორიტეტების არჩევა. ანუ ერთი შემთხვევაში არის ადამიანი, რომელიც ასაკშია და ჩვენ გვიწევს აი მირბენა რომ ჩავწეროთ მასთან ზეპირი ისტორია, მაშინ და პარალელურად ჩვენ გვიწევს კიდევ სხვა საქმეების კეთება. აქედან გამომდინარე, კვლევა არის აუცილებელი, იმიტომ რომ როგორც თქვენ სრულიად სამართლიანად და სწორედ შეაფასეთ, საბჭოთა პერიოდზე ბევრი საუბრობს, მაგრამ ძალიან ცოტა იკვლევს, იმიტომ რომ კვლევა არის ძალიან რთული პროცესი. ეს არ არის პროცესი, როგორც არქივებში არ შეიძლება ერთ დღეში შენ მოიპოვო მასალა, ისე კვლევა არ მთავრდება ერთ დღეს და არც ერთ წელიწადს. ხო, ეს არის ხანგრძლივი პროცესი, ამიტომ იმისათვის რომ რაღაცა ვთქვათ, ამისთვის საჭიროა რომ იყოს კვლევები. ჩვენ ბევრს ლაპარაკობთ, მაგრამ სამწუხაროდ კვლევები არის ძალიან ცოტა. ჩვენი ცოდნა არის ძალიან ზედაპირული და პრინციპში ადამიანებს უჭირთ ხოლმე რაღაც არგუმენტებით საუბარი მათთან, ვისი კადრებიც აი ახლა გადიოდა ეკრანზე. რა, კი ბატონო, სტალინს გულისხმობ, რას უპირისპირებთ ხოლმე საუბრის დროს იმ ადამიანების არგუმენტებს, ვისაც არ უნდათ რომ დაიჯერონ საბჭოთა კავშირის ბოროტების შესახებ. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი კვლევები რაღაც საბოლოო სახეს იღებს. მე თქვენს ერთ-ერთ წიგნის პრეზენტაციასაც დავესწარი შარშან წიგნის დღეებზე. დარწმუნებული ვარ, რომ ხვდებით ადამიანებს, ვინც ახდენს აი იმ ეპოქის რომანტიზებას და გეკამათებათ. და გარკვეულ ნოსტალგიაც გარკვეულ რაოდენობაში არსებობს, ხო, ხალხისა. მე მგონი რა სტრატეგია გაქვთ? ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ არავის არ ვებრძვით, ეს არის ცალსახად. მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა და ჩვენი კვლევები. ანუ ნოსტალგია საბჭოთა კავშირის ის რეალობა, რომელსაც აქედან ხედავს ბევრი ადამიანი, ის საბჭოთა კავშირი არ არსებობდა. ანუ ის რომ სოციალურად ეს იყო ძალიან სამართლიანი ქვეყანა, ეს რომ სოციალური პირობები იყო მოგვარებული, ის რომ ყველა იყო თანასწორი, რაც ამ პერსპექტივიდან ჩანს, ეს ნამდვილად არ იყო საბჭოთა კავშირში, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მეტად საზოგადოება, რომელიც ყველაზე მეტად ჩაგრავდა ადამიანებს, ბოლო-ბოლო სასადილო იყო მენეჯერებისთვის, ანუ დირექტორებისთვის და სხვებისთვის, ანუ მუშებისთვის. აქ სოციალური კლასები იგრძნობა ყველა ურთიერთობაში. დაწყებული უნივერსიტეტიდან, სადაც იყვნენ პრივილეგირებული პროფესორები, არაფრის მქონე პროფესორები, დამთავრებული პრესტიჟული სკოლები, სადაც ცეკას თანამშრომლის შვილები სწავლობდნენ. ეს ბოლო-ბოლო თალკე კარაქი გამოდიოდა ცეკას. კი, ანუ ეს მაღაზიების ქსელში, ეს უკვე 70-იან 80-იან წლებში ძალიან აქტუალური გახდა ეგ ამბავი, მაგრამ გარდა ამისა, თვითონ საბჭოთა კავშირის ეს ნოსტალგია გამოწვეულია იმით, რომ ეს
არარსებული სოციალური გარემოც კი აღარ დახვდათ უკვე შემდგომში მოსახლეობას. ანუ, როდესაც ადარებ შენ რა გქონდა, შეიძლება გქონდა ცოტა, მაგრამ 90-იან წლებში როცა აღარაფერი აღარ გაქვს, რა თქმა უნდა, ის ცოტა ჩვენთვის ხდება პრივილეგია. აქედან გამომდინარე, ჩვენ არავის არ ვებრძვით, რომ გამოვიდეთ. დავამატებ, ანუ, როდესაც ნოსტალგიაზე ვლაპარაკობთ და რა შეიძლება დაუპირისპირო ამას, აქ არის ცოტა რთული მოცემულობა და ჩარჩო, იმიტომ რომ ჯგუფი, ორგანიზაცია, ინსტიტუცია, რომელიც კვლევაზეა ორიენტირებული, ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ ეს არის სამეცნიერო მიდგომა, რომელსაც თავისი კომპლექსური, ასე ვთქვათ, ჩარჩო აქვს, ეს არის დაკავშირებული დროსთან, რესურსთან და წრე, რომელსაც მე ამ სამეცნიერო კვლევის პროდუქტი, თუ შეიძლება ასე ითქვას, მიემართება. ანუ შედეგები შეზღუდულია. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ჩვენი მუშაობა არ იყოს ესე რაღაცა ელიტისტური, შეიძლება ასე ითქვას. ანუ იქნება ეს კვლევა, იქნება ეს დოკუმენტური ფილმი, გამოფენა თუ ნებისმიერი რამ, რაც ჩვენი კვლევის საქმიანობის შედეგად მზადდება, ეს უნდა იყოს მაქსიმალურად ყველასთვის ადვილად მისაღები, ახმადი, რომ ამ ინფორმაციამ უფრო მეტი ადამიანი მოეწოს. თუმცა ეს არაფერ არის საკმარისი, როდესაც ასეთი ორგანიზაციები არის ცოტა და სამწუხაროდ სულთიცე დასაფრელია ოფიციალური ორგანიზაცია თუ ჯგუფი, ჩვენ იმ მსგავსი, რომელიც ამ თემაზე მუშაობს და რესურსი საინფორმაციო კომუნიკაციის თვალსაზრისით. ანუ, როდესაც მედია mainstream media, რასაც ეძახიან მთავარი სატელევიზიო და ინტერნეტ არხები არ ფიქრობს და ვერ ხედავს უახლესი წარსულის გააზრების მნიშვნელობას და არ პარტნიორობს შენთან ძალიან აქტიურად და მუდმივად და არ ცდილობს, რომ აი ეს დისკუსიისთვის სივრცე გახსნას ამ საკითხებზე, ასეთ პატარა ჯგუფს და ორგანიზაციას, რომელიც არის არასამთავრობო ორგანიზაცია, არანაირი რესურსი არ გააჩნია და ყოველი წლიდან წლამდე უწევს რაღაც ფინანსურ სტაბილურობაზე ფიქრი, რომ აი ახალი კვლევისთვისაც შეიძლება ფონდი მოეძიოს, ის ვეღარ ახერხებს მერე ამ კვლევის მიტანას იმ საშუალო სტატისტიკურ მოქალაქეს და რომელსაც ზეგავლენაც შემდეგ რა თქმა უნდა ეს არის ჩვენ ინფორმაცია უნდა გასცე, უნდა აჩვენო წარსული მაქსიმალურად ობიექტურად, ოღონდ ანუ ეს გვაქვს, ანუ აქ არის გარღვევა და ამიტომ მოქალაქეების უმრავლესობა იკვებება ისევ რაღაც სტერეოტიპებით, ნოსტალგიური, ასე ვთქვათ, ფორმირებული წარსულით, რომელსაც რეალობასთან ხშირად არ შეეხება და ალტერნატიული ინფორმაცია არ მიდის მასთან. დიდი მადლობა, მეგობრებო, იმისთვის, რომ რაღაცისგან განვიკუროთ, საჭიროა რომ ჯერ ვიცოდეთ ეს რა არის. ეს აუცილებელია, ჩემი აზრით, ფასდაუდებელ საქმეს აკეთებთ და პირადად ჩემგან მიიღეთ კომპლიმენტი ამასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის და ასეთი საინტერესო საუბრისთვის.